ჩვენი ოჯახის ისტორია იწყება ამ მარნიდან და წყალტუბოდან. 2 წლის წინ მოვედი ამ მარანში და სახლმუზეუმში დასათვალიერებლად ჩემს მეგობრებთან ერთად, სადაც გვიმასპინძლა ოტია. დაახლოებით მოსვლიდან 2 თვეში მთხოვა ხელი და 4 თვეში გქონდა ქორწილი. გადმოვედი საცხოვრებლად, ოტია უკვე აქ ცხოვრობდა, მაგრამ ქორწილიდან დაახლოებით რამოდენიმე თვეში მეც გადმოვედი აქ საცხოვრებლად და იმის მერე უკვე 1 წელიწად ნახევარია აქტიურად აქ წყალტუბოში, ოტია იოსელიანის სახლმუზეუმში ცხოვრობთ და უძღვებით საქმიანობას. როცა თბილისიდან ჩამოვედი, თავიდან ძალიან რთული იყო. როცა მთელი ცხოვრება იქ ცხოვრობ და შეგუებული ხარ ესეთი დიდი ქალაქის ტემპს, ძალიან რთულია აქეთკენ გადმოეწყო პატარა ქალაქის ტემპზე. მაგრამ მე ნელ-ნელა, როცა ადამიანი ბრუნდება თავის უფრო ბუნებრივ გარემოს, ალბათ მე უფრო პოულობს თავის თავს და ესე აღმოვაჩინეთ რამდენიმე ნაირი საქმიანობა, რომელმაც მე ჩვენი მთელი ცხოვრება დაიპყრო და ერთ-ერთი არის ეს ღვინის დაწურვა და ძალიან მალე გეგმავთ ახალი მარნის მშენებლობას გარეთ და უფრო გაზდას მასშტაბების. საოცარი გარემო არის, ბუნება არის, სამწუხაროდ არ ყავს მეზობლები და ცხოვრობს ტყეში, მაგრამ ხალხის ნაკლებობას არ უჩივით. პანდემიის პერიოდშიც კი ძალიან ბევრი სტუმარი ყავდა, რა თქმა უნდა წესების დაცვით. ამ ყველაფერში ისიც დამეხმარა, რომ პროფესიით არქიტექტორი ვარ და არ მიწევს ესე ერთ კონკრეტულ ადგილას მიჯაჭვა და მაინდამაინც იქ ყოველ დღე 9 საათზე მისვლა, მერე საღამოს წამოსვლა. ეხლა ბოლო პერიოდში დაუკავშირე ერთმანეთს ღვინო და ჩემი პროფესია არქიტექტურა და რამდენიმე მარანს ვაპროექტებ. ძალიან მალე თუ ყველაფერი კარგად ჩაივლის, საკმაოდ ცნობილი მეღვინეები არიან და გამიმართლა, რომ მათთან მომიწია მუშაობა ამ კუთხითაც. ბევრ სახლმუზეუმში ვარ ნამყოფი, რაღაცები ზოგან მომწონს, ზოგან რაღაცები არ მომწონს და სურდა მათგან განსხვავებული ყოფილიყო ეს სახლმუზეუმი. არ ყოფილიყო მარტო ასე, როცა სტუმარი მოვა და დაათვალიერებს და მიდის. მინდოდა, რომ აქედან რაიმე წაიღო განსაკუთრებული. ეს რაიმე არის მამაჩემის განსაკუთრებული ლექცია, ექსკურსიები შეიძლება ითქვას. თulis რომ არც ერთი სტუმარი არ უნდა წავიდეს აქედან, ისე რომ არ მოუნდეს დაბრუნება. და ეს არის ჩვენი, ანუ გვინდა ისეთი მუზეუმი ვიყოთ, სადაც მოსულ სტუმარს აუცილებლად დაბრუნება ენდომება. ნამდვილად გეთახმებით, ძალიან რთული არის პირადი სივრცის და სამუშაოს ერთ სივრცეში ყოფნა და გაერთიანება, მაგრამ რაღაცნაირი წესების დაცვით ეს ყველაფერი გვარდება, ლაგდება და პატარა სიმკაცრე საჭირო არის, რომ მოსულ სტუმარს უთხრა, რომ ეს არის უკვე პირადი სივრცე, ეს არის მუზეუმი, ეს არის მარანი. ჩემი მამამთილი დაჩი, წერლის უმცროსი ვაჟი, მისი გარდაცვალების დღიდან ამ სახლში არის, ერთი დღე არ დაუტოვები აქაურობა და დაგვეფიცება, რომ აი ჩვენს ქორწილში ჩემის ხელის ათხოვნათ რომ მოდიოდნენ, მაშინაც კი ოჯახის ძალიან ახლო წევრი დატოვეს ოჯახში, იმიტომ რომ შეიძლება სახლმუზეუმში იყოს ბოქლომი დადებული კარებზე. ყოველ დღე არის ღია ჩვენი სახლმუზეუმი, არ გვაქვს საერთოდ დასვენების დღე და არის კერძო, არ არის სახელმწიფო უზრუნველყოფის ქვეშ, ამიტომ გვიწევს ყველაფრის ჩვენით ორგანიზება და ოტია ასეზოც სწორედ ამ მიზნით შეიქმნა, რომ სახლმუზეუმს ჰქონდა შემოსავალი, რადგან მოსულ სტუმარს მუზეუმში არ აქვს არანაირი გადასახადი. ოტია ასეზო შექმნა ოტიამ და მისმა მშობლებმა იმ მიზნით, რომ სახლმუზეუმს გასჩენოდა შემოსავალი და დამოუკიდებლად არსებობის საშუალება ჰქონოდა. გონი გაამართლა ამ ცდელობამ და დღეს ოტია ასეზოში დაწურული ღვინო ძალიან დიდი მოწონებით, პოპულარობით სარგებლობს და ვცდილობთ, რომ ყოველწლიურად შევინარჩუნოთ ჩვენი ხარისხი, გავაუმჯობესოთ ტექნოლოგიები, დავხვეწოთ და როგორც ოტიას გამოსდის კარგად არქიტექტურა, ასევე გაუმართლო და ღვინოც კარგად გამოუვიდა და ყოველთვის ამ სახლში თუ რამე მოხდება, სულ იმას ვფიქრობთ, შეეფერება თუ არა აქაურობას ეს ყველაფერი. დაჩი მამაც ძალიან მკაცრი არის ბევრი საკითხის მიმართ და ამიტომ ამ სახლში არაფერი ისეთი არ ხდება, რაც მწერალს არ მოეწონებოდა, მისი სურვილის წინააღმდეგ იქნებოდა. ერთადერთი არ უყვარდა დიდად ღვინო და შეიძლებოდა აი ღვინოსთან რო არის უკვე ოტია სეზო დაკავშირებული, ეს არ მოსწონებოდა, იმიტომ რომ მას უფრო თაფლის არაყი უყვარდა, მაგრამ თაფლის არახსაც ხდით, ამიტომ ფიქრობთ, რომ არაფერს ისეც არ ვაკეთებთ, რაც მისი სურვილის წინააღმდეგ იქნებოდა, იმიტომ რომ დღესაც მუზეუმი იქნება თუ ეზო იქნება, ყველაფერს ისევდებთ, რომ ოტიამ ეს აქ დადო და აქ უნდა იდოს. ეს მას აქ უნდოდა რომ ყოფილიყო და აქ უნდა იყოს და მის სურვილს პატივს ცემთ და ყველაფერს ისევ ასრულებთ, როგორც მან დაიპარა.
გავაცილოთ ძველი 2020 წელიწადი. მართალია ძალიან ესეთი გამორჩეული წელიწადი იყო და ბევრს კარგად არ დაამახსოვრდა, მაგრამ ერთი პატარა დადებითი მხარე მაინც აქვს, რომ ხალხმა უფრო მეტად დააფასა სოფელი, უფრო მეტად დააფასა მიწა. გილოცავთ მრავალს დაისწარით წარმატების, ულევი ბედნიერების და მშვიდობის წელი ყოფილიყოს. იმედია საქართველო ოდნავ მაინც გამთლიანდება, რომელიმე დაკარგულ ტერიტორიას ოდნავ მაინც დაიბრუნებს რაღაც მხრივ და აღარ დაუკარგავთ არაფერს. Guacamaros upalma rats iqo tsina tslebshi da momavlis imedit shemartebit viqot qovuls. Gilotsat akhaltsos.